ჩემი ქვეყანა და საფრანგეთი, ანუ ბრიტანეთისა და საფრანგეთის მთავრობები, გავრცელებული ინფორმაციით ბირთვული მასალების გადაცემას აპირებენ ბინძური ბირთვული ბომბის დასამზადებლად. რათა პატარა ზელენსკის რაიმე ბერკეტი მისცენ ამერიკისა და რუსეთის მთავრობას შორის მოლაპარაკებებში. თუ ეს სიმართლეა და ეს ინფორმაცია ჯეროვნად არ უარყვიათ, მაშინ გიჟებს მართლაც ჩაუგდიათ ხელში საგიჟეთის მართვის სადავეები. ეს მხოლოდ კრიმინალური ან შეშლილი ქმედება არ არის. ეს არის ნაბიჯი, რომელიც ევროპაში სრულმასშტაბიან ბირთვულ ომს გამოიწვევს. თქვენთვის კი, ვინც ატლანტის ოკეანის გაღმა ხართ, თუ ამერიკა შეასრულებს ნატოს ხელშეკრულების მეხუთე მუხლით ნაკის რვალდებულებებს, რაც ვაღიარებს სადავო საკითხია, მაშინ საქმე ინტერკონტინენტურ ომთან გვექნება. ეს იქნება ყველა ომის დასასრული. თუ ვინმე გადარჩება, შემდეგ ომს ჯოხებითა და ქვებით წამოიწყებენ. ამაზე სერიოზული რაღა უნდა იყოს. ბრიტანეთის მთავრობა, რომლის რეიტინგიც მხოლოდ 11%-ია და საფრანგეთის მთავრობა, რომელიც ბევრად პოპულარული არ არის, ბირთვული ტექნოლოგიის გადაცემას აპირებენ ყველაზე არასტაბილური, ღრმად კორუმპირებული, ანტიდემოკრატიული და არალეგიტიმური მთავრობისთვის ევროპის კონტინენტზე. ეს შეიძლება სამყაროს დასასრული იყოს. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.